საქართველოს პირველი ვიცე-პრემიერი ფინანსთან მინისტრი დიმიტრი კუმსიშვილი საერთაშორისო სერვის პროვაიდერი კომპანია არვატოს შვილობილი კომპანიის არვატოს CRM საქართველოს წარმომადგენლებს შეხვდა. Arvato CRM საქართველოს უზრუნველყოფს მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი ონლაინ რიტეილერი კომპანიის მომხმარებლის გაყიდვებსა და ტექნიკურ მხარდაჭერას, რაც მომსახურების ექსპორტის მიმართულებით ერთ-ერთი საინტერესო პრეცედენტია საქართველოში და ადგილზე ხელს უწყობს ახალი სამუშაო ადგილების შექმნას.